გავიდა? ხა ეს და დროგვა დადგება? დიდი. ხო. არ არის პრობლემა. აგდე. ეს აგ მათეს ვადონია. ველია პანაჩე. პანაჩე რაიხანია. აგ რობინიო და თელი. ობა. შეიძლება დავა. ეჩიო. ეგ არის. არა. 1-0. ეს პანაჩეზე. პანაჩემი. 2-0. 11-ამდე, ხო? ხო. ბუდი ჯანო. მე ვარ. აბა უკაჟე. ჩო. აბა, აი მე პასიბრო მე თვაში ხოა. გიგუნა 20 დოლარი. გაიგე? ახლოს ჩემი სანძლერი ვერ გაიგე სადმიდი სეგურში. ეგ ვათეს აა. 2-1 ხო? ხო. გოდი. უკან გააკეთე? აბა წადი უკან. ხოანა მე თვითონ. შეგილია რა ეგ დამი დააბრუნ. ორი. პადაჩემის ლეხი ხო? მე შეგილია გაართო. შეგენა სულ ჩაგდო. პატარა? კი, გეხა. მე ვარ. უკანო. ხოდა გეხა. მე ვარ. დაი, დაიცო. ტორო. ტორო ჯანას ამუშავე, მე სამუშავე ძმა. კი, კი. აი, რა იქნება? რა გაი, ესე. აი, აი, აი. ა, რა შეჭი? ვიდვა. ი мама რა. ვიდრი. ცოტა გამირთული ხო შოთ? ჰა? ცოტა გამირთული. არა, აუჭერი რა. შენი. 4-3. ოპა. ოპა. ოო. აი. მერე უნდა დამაზღვიო რა დივანს. მე ჩემთან რა არის თული? ყვილი არის ხუმოთ, ეს თული. გაი თუ ისხურებ დაღარგინე მაშინ აი შემჭაგდებულებზე ჩემთან მორბი ბიჭო აუ არა არა რა სიკონში გამიკეთე გამიკეთე 4-4 ვახე არ მინდო ერთი არ მინდო 5 5 დები მოდი და თუ ჩო აქ უკან გავშო ყველა. ნუდგე ხარ. კი. ერთ ადგილზე ნუდგე ხარ რა. აი ეგრე, გევა. აბა. არა. დაიწე. პარა შოთი გადადი, ნუ რა გჭირს, ნუ. შენს უკან. ხარო, მობილური გული გამიკეთე, დამოძრაობა იქ თამხრია. შო. თუ ობა. შე. ლა უკა ჯემი გინეს მოკა არა ეგა უკა ტული უკა ტული ხო სამოდი ერთი ნაბიჯი სადრე რა ხო ამასე ვარ 6-5 გესმია თანდობა არა შეშფე ვაი დაიბზოლა ტორო ჯერო ეს გამოდ ეს გადაიღე დაიბზოლა 7-5 ისემპია? კი. კი, ეგ. მე უნდა. არა, ნუ ატარებ შენ და უნდა შო თქვი და მიდი მიხვედი და ეს რა. მოსემპია? კი. სინცას არა დაფაქცია ძველი რაღაც. ხო, გინდა ცოტა უნდა, ცოტა უნდა. ეა, წავაღო, ჩა, მე. ჩიო. ხენ, აი 6. ახლოს და მე უკან. ანუ კატარ რიჩვილი თუ რა რიჩვილი არ დაარტყავდა ნუ დაიძო ეს რა გინდა იგლიტარე გაგიკეთო აი მე იგლიტარე ზაციო აი რა წესია რიჩვილი 11-ამდეა კი ამაში თუ მეტამ. ამის მე. ამის მე. აი, მაის, ხო, აკა. ოა! ორი. აი, აი, აი. იმენა წიანი იყო. მაის. ეგ იყო რედონდო, წინსა. მაის.
8 bombes, wie kann man? Angarisch! Ati! Jetzt hat es ein bisschen Leute, wenn wir was haben. Ati, tschüss.5-4.
შენ შენ გენაც გადავიდე გადავიდე ყაზია სწორებ დაჟე კი კი აუტი აუტი ყაზია შენ თავს მიწავ რა რა სადაც უკვე აი მერე რა ნახე ეს ხაი აი რა ვარტო ხაზია შენ თავს მიწავ ჯანო ვიცა იროაც ხარა ვიცა შეჭა რა რა ეგრე ნუართული ძალიან შორს იყო ფაქტი სინც აი ეს გამიწვია აი ესა ეს არის უკვე ამო ხო მანქან ვიდი არა ეს შემბრალი არ არის ვიდი არა არა სწორედ თამაშობ ფოსტო პიტაპი თავზე რო აძლევს ძლელია მე კი მომე мама რა აი გოტა ხო ძლელია ესე გადა დამიბრუნე და გადავალის გატარე გატარე ეგ უნდა დამიწავო არა ჩადიო და გატარე ეს კი არა ფუჭე სამი ეგ შეგია ხო შემპია დე არა შეგია შემპია შემპია ხაჭა შვიდია შვიდი სემპია სემშეს ხო ამას ერთი ტიყარა ეს არის თულება ბოლ როგორ 7 5 ეს ახლა რო ჩავაწოდე არის ხო არა ხო და 7 5 არის 7 4 ვიყო ელა წორო კაფეტი დათუნია მიდი შემი მოდი ჯურა ჩანგა ეგ არის გამიგდა ხე არა გაუშ მიდე და ვაკო სემში ვერ ყა სემში გამიკეთე 7 აქვს მიდი უყურე უყურე ცა უკა ძნელია მანდ უკვე აბა პატარა და ლაპარა მოიგე ცდა გი ჩო გადა აია ოპა ფაზი ვრიტე ვრიტე შეთ არა მოს მეტყოდი ჩო აშკარა 87 შენო ეგრე იცა მანჩო ეგრე უნდა გადამეგდო ჩემ როგორ 87 აგო ეს ვაი რე გონდოცადგო რა ეგაც ისე იყო 87 აი 17 თუ 17 აი ნახევარი მე შეიძლება წინ ზუმიასა მომში ჩა ყოის კამპუტი აი მე დედიკო დედა ბრუნა 17 ჩატ აი აი ჩატი ბადეს აი არა შეიძლება რა თქვი რა თქვი ბრუნა ნუ ქვიმე ვერა თოთხა შევნა იგძო. ნუ ვიგძნო. ხო, ანგარიში. 18. ფადესა. არა, იგით. რა ვიგით მინდოთ. ბიჭო, მაგ არა თორთ. გატარ, გა. აუერა. ოხ, როგორ ვერა. ო. გატარ. აკიგი. ეს შეგა. მოდი, გარვარდა. კაი, პროსტა. მოვიდი. ეგარი, ეგარი. არა. ადინადი ხო სწორებ გეთამაშებოდი ტექნიკურად შემეშალა თორე ეგ ტექნიკა იტრო არ იძრე ერთ ადგილზე დგეხარ ეგრენ აკუთქე ვარ და ჩაიციე მე 1-0 ჯო ბადესთან მეუბნები ყოველ იმაზე აბა მოვე გადავ ჩე მოვედი აი გარი, დონ, თუ რა შანო, დონ. ო, დონ. თავალი არ გაუმაზე, თაი ისე. დონო. ბადე და რა. ერთი. ჩვენ, ჩვენ, ჩვენ. ტრინო. აი, გერში. ტრინო. გადამ. აი, ნახტი ეს. და თუ. შეკა. გი. ჩიტირი. მაგარი რა წეს. აი, აი, ო. ჩემ. დიახ, იორ გუნას ვერიყე. მაცა, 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 როგორ გიდეთ 0-0, ხო? პირველ შენაიში მაშინ სულ ისე. ჩემ. აა! გიორმე. ამიგდე. ვარცი. აა! დევა.
Míci, míci, jí, co tam míci? Aj, blíž. Co máš? Kapiča, no. Kazu, vše dílno. A to? Luka, cica. A tarazi, a kde no jak ti sacha no. Tak oj me vači. A tarazi od mahla. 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 A tarazi od Bezmožná to ať je, no. Míci, míci. Sucí na dne, na. Od můj karma, na. Bade se, na. Ať čo, no. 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 Ať čo, Tegreve! Tavi tegreve şimdi. Ya sen ne çiyor, ne çiyor? Ay, ne çiyor? Agar işi? Ne çiyor ki orta? Vas, bir tane orta. Ara, ara, sen bir. Feni pada çak, huavi. Ara, bir tane. Ömçemi ori çağır. Bir terce şey, ütfale tu koni pada çak. Ara, çatan kovuna uysun. Pada çak kovuna. Vas amı ya, ra. Ar vit kovuna. Ara, hayır, vas amı. Pada çak mı uygun da meri? İyo. Vas amı ya, bavş bit. Mutlu çek. İyo. Μούρτις και γαϊτσες. Λίγουνα. Κατάτινα. Μασίνο, ο Ρίβι Τάμασο του κάνε το. Ο Ρίτσι είναι. Τσάμα. Τα του. Τσέμι. Όμως. Άγδε, ράστε, τάβατε. Νου, ράτο ήγονε πέσε, ράτγιντα. Ακού μου μου τη σιώτη δρά. Μέρι, άγδε, τρόουνε πριο. Τάβητα τσέγιτζλια, νου. Τσού. Να χειρά μου γοράκτε, χρά. Τι το πούρταν άρεσε. Ναι. Πάτε στα. Μη. Το είναι στη ύλη. Καμού. Ούκα. Αγάρις, αγάρις. Χρά. Ότο ότι. Μόι. Τι το, τι το. Κάτω. Κάνω. Τι. Τι. Άτσι. Ezet şu ermo artık ya. Ezet şu ermo mu artık? Kaşın şet Thomas'ın ben onu imas bir şöyle ya mart. Kadam mı? Kuti. Aço. Ati kuti. Ha kadam. Ati kuti. Ati ya bu da ikinci tam. Pata. Kurtis kan gayet iyi. Allah'ım sen. Kuti. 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 Ах, ускал. Туристული კომპანია Voyager, რომელიც გვეხმარება საინტერესო ვიდეოების და კონტენტის შექმნაში. თავიდან აგაი. და დადგა რა. ადი ზერტაში არის. შენ გაძლევ სპეციალ. ცაი ხა ძირითა სულ გაქცევა იქნება სულ დევრის ორში იქნება. იბათო. დავა ნახოთება. ეს ერთი. დამიბრუნე. უკან დამიბრუნე. მერე მეუბრუნე. მე დამიბრუნე იქით რო უთხა. აბა სადო? იქით რო არ. ბრატო დამიბრუნე ციკით გევა. არ გოდი ფეხზე ძრუსიდე. მე რა. Ay Egre. Ah, ori. Ori çoğun da. Havi mi lan? Bir sevmiş, kalksın bak. Bir sevmiş, kalksın bak. Bak, bak. Bu mu? Sen. Hadi.
სამი. ეხა შეგელო შეხოთა. და? ისე თავი და. და? მაი. შეგალ. კატო. ფე. ატა. არა, დადე. ჩენი. იტოლვა. ბოდი. კი აბა. აბა. ატა. ვისაც. აუ, აი, არა, არა. რაშოტია? 3, 4, 3-ია? 4, 4. 3. 3 ტროლი. 3 არის, 5. 3-ია, 3. 3 როგორ იყო? კაი, კაი, მოდი შეჭერ. ტრინო. შეჭე. მოდი. გი! მოდი ისა. 4. შე წინ მომეცი. ნახესა როგათი შეგრევე წავიდა ყველასა. რატო ხა შოთი წინ მომეცი რა მაგას დააბრალე. მოდი მოდი. შენ. ეგა. დააგე თავს. ჰო? დავიდე. ავიდე თამა დრო. მოთხიე. შენ 20 20 წლის ახარ და მე 50-ის და. მეც შენ აიღეთ მეტამაში მაშინ რა. ჩემი მუხლი ეგ არის? ანუ პატარა. ეგა, ეგა, ეგ ზნე ბადიდან უცადის. ეხარ და უყურებ ძელი თამაშია და იმ რეაგირებ გვია ანგარში 6-ი ერთ რა აქედან იწებ მე მე აღარ უცხო 6-ი ერთ მიხდი ხო დადე რა ის კი მიგდოს მარცხი მაჯო რა ვი ანგარში 6-ი ერთ კაცი ერთი შენ ძოლი თახაზე იყო მარცხი ხაი აი მოიცე ერთი წავით ძოლი თახაზე შეკრები ხოძეც რა პატარა კაპ რაში? ჩო, ჩო, ეფსიორ. ანუ ის. ეფსიორ. მოდი, მოდი. დემ, კიო. ჩავარდა. ვე ხოიგზენ, თუ უკარავდი, წამოდი, ტორო, ტო. კიო, გაძლევთ. 6-3. მოდი, მოდი რა. ის ახალ. ეხა გაძლევ, ბოთ. მიუცემდი, პოთა ბადეს ფუტა, მაი, სწორ, ბადეს. გაატარე, გუგე ჩავიდე. კი? აუ, აუ, ჩემ ბრა. გადადი რა, მოვიდა. 7. 7-3. ის გაიწე. შოკი? ატო ატარებ, აი ამ ბურს გამაგებინე, თო. 3. მოგვაფეთ მე აბი. აუ, კერთან არ გაატარე ესე ხა. კი აი, მაგრამ გაიწე, მაშინ რომ ვიცოდე რომ ჩემია. ნი აი, სატოფი რა. აა, ოდნა ვახტი. 4. 4. ეს 3 დოფი რა. შენ როგორ ვიტო? შენ დედავატიშ. ო, რა ხახლი. ჩემ. ხოი. აია. სატო რა რა კი ბურთისკენ გადაიწა. გადა. ჩემ. კი. მოვიდე. გაიწე, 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 გაიწე. ბადესა, ბადესა დაეკიდე. აი, ბრავო, ბრავო. ჩემ. აი გა, წინ აი როგორ გაბუქსავებს, აი მაგას ძნელია მერეში. კეთ. აა, ათი ხუთი. ბოლო, არა, 11 იყო. 10 არა. თამაში 90-ში შოკოლადი გიყიდე. 95. რაჟე მეტი ხო? ახე რა მოხოდა ეგრე ლოკომოტივს თან შეგრე. კარგი, და რა ის პარტნიკი თორეს უკვე ისე. და ანგარიშ 10-5. მათ როდის გახდა? მე. ტორო, ტორო. ჩემ. კი, მაგას. აი, ხომ ჩაუშვი. აი, ახახტი, აი მაგას გეუნდები, აი ეგა, ეგა. ბრავო. ბატუ რა დაეკიდო, ვიდუკა გამიკეთე რა ის ის რა. მი. ოვე. ჩოქი ორი რო თამაშობ გინდა ძელი. მიდი, გიდა. ურთის
ხარეს გადაც. აბა, დაიწერე. იქ უკვე ბადეს ხსოვ, და იქ უკვე რომ მოდი, ხარ დიდი ხანი. იქ. იქ. აი რა. ნუ იწევი რატო ისე გიგდე რა ერთი თავის შეხება და რა ბიჭო დაპალი რა და ჩემ ხუთი არა პროს ისე გიგდე ერთი რო შეახმარებდი ჭაიქ ჯევრია და რომ შეიძლება აი ხუთი მას თუნა დავამი არა ვიქნებია თუ ბლიათი შენია მიწე ბურთისკენ მიწე ბურთისკენ ეს პატარა რო არ ჩაგიგდოს რა. ჩემია ხა. ოდიში. შენი, ჩოთი. ეგა, ეგა, ჩიდრი ჩიდრი აქვს. ხო? ბიჭო, 4 სამი. 4 4-ია ეგ. 5 3-ს ვიგებდი. 5 3-ს ვიგებდი, სორი. 5 4 მაშინ და 5 5 5 5. წინა დაალაგდი მანდ უკან გასრო გასრო. ვერ შევწვა. ოდნა მაშინ ოდნა. მიდი, მიდი, კაცა, კაცა. ოი. კი. ჩეკ. დიო. ეგრევე შენ. დავიდა. ჩა. ო, ჩემი. აი, აი, 6-5. მეტრი. არა, გადასული. იგი 6-5. მიდი ერთი ზრუნი მაინც დავიმას. ადიომი გამოარტი ჩეულებრივად. ნუ იმიტომ რომ გადაქონა გადატანა გინდოდა. შეჩემა და იმით. ას არ ვაგდებ შეჩემა. მიტიკაი რა არის? ვიღებ ვაგდებ შეჩემა. ბუტის ხარეს. კომენ რაო? ე ჯარი მაარი, ხოიცი მე. მე ვარ ჯერ აღარ. დაი. შეშეს. დაი, დაი, კიდე აღარ. აი შეგია. ვა, დაი. აი მე! და მე ვა. აი კონდა. აჩე. კი. კონდა. სერსე. აუზე მოდი შეჭი.
Figuna. Ai. Bicho, gazeu gishte, bicho. Gima. E greba strafa, tetsa dera motrialis, ra. Che ko qualaze strafika, chemze. 2 3 gishte. Ro gakete dabrundi ra, ro vichodet ras vakete. 87. Magaris. 87. Gadat, gadat. Kurtis khats. Ai, kam. Ugure. Magas geunebi. Cheni. Ichak. Gosta gadat. Bravo, ეს კაი გაა. ო, ბლად რა. 97. აი ეს ყავ ერთ დაკუნდა ეგა. ფაგარიში. 97. 97. ჩენი ჩემო. აი, ეგეთ შემოვა. ა? უადტი? 97. ოდი ახლოს დანე. აი, ჩავაცხა. ახლოს დანე. რაზნა ბრაზიაო. მიდი, მიდი, ჯიგარი ხარ, აბა მე ცენგრა ვაქტი. ო, რა. ატარა. Atiroa. Tato. Rosta. Tauchi. Pitu. Davarda to. Modi da modi vispor. Ara ara gadav. Apchi. Ara ara. Davo, davo, tvaro shmodi. Kamerebi gamorti vobshe qvela. Auti avar shvis pitsa. Igi, igi, auti. Ara, kamerebi gamorti. Angarish. 19. Ait. Akhta. ეგა! რა თამაში წავა? 4-1. ხო არ შევიცვალოთ? არა, რა წყალი წავა, ხოლო და მე. მოდი ახლოს და შენი. მოდი. 1-1. აი აქ ამას ატარებ, აი. ადაჭა, რაზნაბრა. ჩო არ მოდადე, მიგდადე. მოდი რა შევჩო. ხო, იქეთ. ხო, იმიტომ რომ არ თამაშო. შენი. აი ნუ აი ხო დადეთი ადგილზე მაის აი ხო აგინდა აქ რა სეზონდი შეიძლება უკან უკან მომოდი ხა რა წინ დადეკი რა ყველას ვიღებ რა სვიზავ აუ აუ შე შე რა თორო აი ეგრე შენს რო ითამაშე ახლა მივხვდით რა უნდა გიქნა რა აი ეს მარტო დამიჯერ გააკეთე ანგარიში 3 რა 3 რომელი ჩა 3 ჩავაგ 3 რო ვაში არ გითამაშია 3 ჯერში ირვინგი ხარ შეში ჯულიოს შევიდი ვიდი მე დაიცი უკან შევი წადი უკან უკან გავაკავა და შუაში მომეც ტორო კამფეტი შენ. იო. შეგიძლია. მე რა კაი. აი ხა ტრიადი ხო? არა, ამას ვთქვი. ტრიადი. მე ჯარო. დაია. ოპ, ხაზი, ხაზი ეხა რა ოპ. მოდი. მე რა ნახე ხაზი სადა არის? რა სადა აგერა? მაგაზე ვიკავ. ბავშვი აგერა ხაზი სადა? აა რამცისკენ. აი რა, კაი, რა ეხა ეგეთ. რამცის ახე იქით ხაზი პროსტა და აქ. ოცი, შენ რო თქვი რატე? აქ ხوارდება. აი რა, კაი, კაი. ეს არე. ცერა თითი თქვა. რიდვა, კაი. ნეკათი როგორ გავა. ეხა შოთი მეცი ყველაფერი კარკად. აი რა ჯანო რა, კაი რა. ბიჭო. რიდვა, ვიდი ჯანო, შოთ რიდვა. არა ვიცი რა გაკედელი. აუ, აუ. რა აუ, არის თუ? თუ გადადი, არ გადადი. არ გადადი. 3 მეტრი გარეთიდი. ზოლი. კი. ესე თუ. ბიჭო, ეცადო ძიშარ. აი, ყო როგორ ვიყავი? აი ესე ვიდი და აკავი. აი, ყავა მოძიები და მაშინა არა. აი, რა თუ გადავდი, ფუტბოლები არიან ეგენი. არა, ხედავ. იგი, ბაზარია, შემო. და ამიგი. აი, ეგე. ანგარიში. და როდი შედა ისე და ვიდი რა დაეკი რა საჩავა ახლა ოთარა ეგა და მიძახა არა არა და არ გადადი შოტი რა არის პიატრი აი ეს რანაირად უნდა ხედოი ხო და არ ხათავ ეს რა მოვიგე ო ეგრე ვაგებ არა ატილე შე მეხიო თუ რა გერახა როგორ არის სანდე
მაგარი იყო მეხიოდი. იყო, მაგრამ თავი თუ ნაგეახა როგორ თამაშობდა. საზ შაშე. ეგა. ეს მოაკეთე მოძრაობას მაშინა და ამას მომა. მაგარი მოდი. ჩერდები. ეგრევე. ეს ბაში ეგრევე სამ ხარი. აი ეგრე? აი ამ აი. ჩიო მოდი ეგ. პატარა გაწევობი და რაც მოდი. აი ესე რო აკეთე ეს არის ძლევა. აი რა და. მომათა შეჩავატოდე. ჩაგეთ 7:3 ხო? 8. ხო და ეგ ეგ ცალკე თუ ჩავაკეთ. გიგუნა ელა. შეგინა ცვალეთო. დარჩი ბანდი, დარჩი. აუ და და არა თუ ეს არ გამაზო რა 9-4 აუ დავა დავა პატარა გაცილობინე მოიცე დიუ ნახტი მომე მოსტა გადალი შე 10 ა? კი 10-4 კი 10 მომე რა ვეც თამაშობ 10 შე დიდი ხარი კი კი ჩემი? აბა. შენ ჩემი? აიმე. ჩემი? ბურთის მომეთ. მომე. ტარტე, რა თუ ხტები ესე შუშ? ვერ წდები სხვანაირად, ჩოტი მაღალი. მომეთ, აბა. ვაიმე. აუ. არა. არა. აი. გი. არა. აი ესე არ შეგირი რა თქო. ვიგასავლე ეს მუხლი, ნუ. შე. მე. 10-7. ა მათი ცხრა დავა იმოშიანი. ვაი შეიძლება. მოკლესი და ისეთის რა. დააბრუნე. აგარიში. მათი ცხრა. შენ. არა შენ. რაო. შენი საათმო. სადღაც მოვიდა. 4. ცოტა გამოდის, კაი რა. ის შევიცავთ ა. გუნდები. ალი დალია თუ. ჭიტი ძვა ხო? 4-2 ოფში. ეგრე ჯობია რომ გონი ორი უკან ერთი წინ. ანუ რობარია ჩემი მოთასები. შენ უნდა ეცადო გირო. გამოიჭი დაი ვაში პარადი. თუ ბოლო არა. აი აქედან ესე გადატა. გამოიჭი ეცა. ან არის ძალიან ძნელი. კლასი არის. ან ძალიან მაღალი. ამას ჯობია რომ დააბრუნო. მიხვდი? აქედან ძნელი არა თუ რა მაშინ ანუ აწიო ძა. იმათთვის არის რომ გაჩვენო. ხო, ყველაზე ხო არ გამოდის პრობლემა. აუ, აი. 4-2. 4-2 ოფშენ. პატარა, მიღადავი. მიდი. ეხლა ლა. ანუ ედო. შენი. ახტი და ჩატოპკე ეხა, ეხა ეგ უნდა გაჩაგეტოპკებინა, თო. ორი რა აკურე რა ხო ხონდა მე რა ტრაკეც წავიდი არა არა შენ რა ფშოშ ატო შო
შეხაში მეთამაშე ჯოკი დავშვიდი დავშვიდი ჯანო ისე მოგხოდე ვიტო ვერ ახიდა რაო სი ჩაუკა სამით ერთი შეხებით გადმოსვლა არ იყოს ხე სამი აბაუდ ერთ შეხებით გადმოსვლა არა უნდა დაიჭირო რა მაქსიმუმ მინიმუმ ორ ა გათამაშები დრო სადაც ხო აი ყორე ხო არის და ერთ შეხებით არა ვარ მიდი ჯანო მიხვდი 3 2 კი კი პანარი 3 2 3 2 ანუ გი ერთი შეხები გადასვა არ შეიძლება გასი სუფა არა აი ბოდი აი ნახე აი კაი ხო არ არის ბაშტუფიც აღარ ეხა სად აი არა ეხა იცი წინცა ე ქუთაისო ჩაგიქავდა ეგრევე 4 2 3 2 აქვა პატარა ე წინცა აბა რა გიგონა ხ მე მაგას გამოზავდი წევა აგა პატარა მიგდენა ჩო ერთით არ შეიძლება აი ეს არის აი უყურე აი ტექშენიაში გადავდი. ა შენ ერთი შეხებით არ გადმოხვედი თო? ერთი შეხებით გადმოიტანე. როდის? რა არა, იმან გადმოვიდი. მე მომწო, მე მომწო. ციცა უკვე რაღაცები დაიწყე. აგარიში, 5 2. ჯო, გიგულა. რა მოგივიდა, ნუ, გიშნები, ნუ. და და ცუტი ჩემი ძოთავი. ესენი. ახტა. აგარიში, შეიძლება დავკაჩო. აგარიში, 6 3. 6 3, აუ, როგორ მოვარდი? დავა. იმენა. მე მოვარ. გასაგებია. ექვსი სამი, მოდი მოდი დავა, დავა, რომ მოვიდეთ მე. ისე რომ. კი. არა, ეს გადმოვიდა. არავს, მით. არავს, ასო მიჩო. ძალიან როლექსი შევაჩერდა ის. და თუ მე მე აუ ეს კარგი გადაიღე აი რა მო აი ეს არ გადაიღო ეს პოზა მე პატარა პატარა სამი და მომეცი. სათო. იქით. მოდი. კი მე მომსა. სასო. ხო შეგემო. აი ეგრევე მზესო. აბრა დახო. ანგარიშ. იო მეცი. რასამ. 93? კი კი. აი თო. აა, გოში. აი, გოში. და 94. მე დიახ. აა. А, вот дай. Ки. Да тобиасе. Просто. Сейчас хоть ещё. Там а. А შეიძლება хмурба. Ори бурти гоак поре, да. Ки. Хати. Гагунули фехи. Шоти коше. 15. Иго, чайте. А, автаве, падача. არა, ეს ის. ხო, გორი არ აქვს. ერთი. იადო. ნადვა. უკარა? ეს გაშენება. ერთი დაყო. 4 2 არის. არა, არ არის. არა, არ არის. გადმოგდება უნდა და. არა, არა, მაქსულ, არა. ერებით. მომე, მომე. Просто შევახსენე რა. კერდი. აუ.
ხედა ჯანი და ამ ვიდეოს მე ჯაგას გაუგზავნე. აბა რაზია თო? ერთ ოდერტი ვარ, აქ ფეგუთელი ვიცარა და მე მაგ ყოველთვის ჩემისთვის ეგეთი რომ. იო. აი, აი. დადა. იო. აი, შეიძლება. ოპა. დადა, თო. აუხტი. ელა, ელა. შენგი. აი, ხო, არ შეიძლება. აკი. დაგავიწა? ერთი შეიძლება. არადა ჩავარდა. ანგარ. გორე ჩავარდა. ადინად. ცხოვრობას აღო კერძი მივიწე. ხო. დევა. ჩავარდა. ხაზი თო. ხა. შოთი. შოთი. არ არის. ვარდალი, ვარდალი. აა. გავჩუმ. ორო. ვაი. აი. ყველა სუჩიტირებს ეს ეს. მაგრამ მე მიმა ყველაზე ცუდი კუთხე. დადვა. უკან რა. აკავა. შოთი. აი მე. მოდი. გაო. მოდი შო. არა, სად მოდი. აი ვარჯი. ჩავარჯი, რა თუ იყო რა გასა. არა. მაისა მან. ასე გეთამი წე. აი მე. აბა შენგენა ხალხი. აჰა. ჩუტ ჩუტ. აი, თავად. არა. აი, დაქსენი არა. შენი გეთამი. ისე რომ ამას დაუვიწყდებოდა მარტო. შენ გავარიშე, ჯან. ო, არ გადავიდა რეაქციაზე. ჩუტი. 4-3. ვაგებთ რა. ჩავარდა. ეს არ შეიძლება, გადმოხდა აქ. აუ ეს პოზიციული რა შეიძლება ვერ აიღებდა პროსტე. მე 4-3 თქვენია, თქვენი თავით. რო ჩავწე ხო? რო ეჩალიჩა დაგეჭა. შანსია რა ვერ აიღებ ნორმ. მოვი უკან. აი ხო? კი. ეს არ შეიძლება. 4-4. კი შენ და მუჩერდები რა. მე ვარ. 5-4. აი. ფოტა. ტიკანი. ო. ია. არა. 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 ნელეკატა. უკა. სამშია. ფოტა. მოდით. მოდით. შენ ახედა მე რა თქო. ზე მოხდა შეჩემა. ხო, რაიდა თამაში. აი, კიდე. ვიღაცამ დაიძახოს უკვე კიდე აი. აბა. ოპა. რა ოპა ეს? კაფე აკარები. ია. მე გქონი. შო. ოპა. აი, ეს გაწევა რა იყო? ესეთ ის გაწევა. აბა, დაუდექი აი. აი, მე შეგონიო ვერ და. ერთი თვაინც არ შეიძლება. ეს. აი, ოტრიალება უნდა და დაუდექი რა. შო. შესპიარ. აბა, ხის. დე. ცითა, აბა. აბა, გიგულა. ბატა. მითხარი, არ დავარდებოდა. არა, არა, მეგონი ვარდებოდა. მოდი. შო შენი. დავა. ექვსები, ხო? აა. ექვსი, ექვსი. რა დავა. ექვსი, ექვსი. მოდი რა. შვიდი. დაიცა? კი, კი. იგი ისე თმაა, კონსო. მარტო მე ვერ შემოვწიავი. შვიდი აქვს. მურთი აი ხრო არის, უკვე რა მაცარი აგიხსნა. დაიჭირებულთი რომ ვისწავლოთ. შენ ხო მიიწე, შენ თუ მან დადექი, მე ვერ წავალ აქ. ანუ შეც იგივე საკეთ. თუ იმან იქი ჩალიჭე იქ მოვასწ. ანუ აიწეზევით და მე უნდა მაშინ შენახე თუ ესეთი თამაშია. ყველა რო დგას და ელოდება, ხო?
თან ახა ჯანის და სისტრაფეთ. სამეგრულე? არა. ჩემ ზალ. ისევ. რაიტო მოვიგებდი და ბოზი ვიყო წავა. რა შაშოტია? მე 6 ვიგებ. და მივეცით რა. დიო. აი. გავა. ჩაგიჭრით ხოიც. აი. ანუ წავა. რა შვით? აი. შეგენა ჩვენ. რა რა? რაცა? რაცამ უნდა აი. ოი, რა მაშინა დამიძახო ჯანო. მე რა ვიო, მე რა დაგიძახო? შეგიგახარ და მე ვერ მივხვდები. ეხა მოვედი, შე. ხო და უნდა დამიძახო, როგორ მივხვდები? აი, რა ფეგურცო მივხვდეს, დაბაი. ხო, თუ რა, გასაგებია, მაგრამ ეგრე ვერ მივხვდები, შე, ხო დამიძახო. მიწი, მიწი. კი არ მეუნდა რა დამიბრუნე რა რაზე გადაგახტო დამიბრუნე ხო ძნელია თო გადარჩენო ხო შეგეძლო და დამიბრუნე რა 97 ჩემული ჩემ გავიგერო ეგ არის გავიგე ეს არის შუა მაცარი რა ვსპო მაჩი ესე კი დამი ბოლეგა აჩის გონია რომ ერთამაშები და გაიხსენო რა აბა დაწყვეო ნახე კი და დიუკა დორო ბრავო ბრავო ეხათია 17 ბურთი და სუმოძროობა. ალვარო, ჩეკრა ორი დებილი ბურთი და იმიტომ რა. ვა დაუცხრობა. ეგ ორი დუკა. აი, მომ მომ მომ. აი, არა, დააწოდე თუ რა არ გელოდებოდი. მეტი აღაცეული. მეტი როგორ ძგი ესე ჩააწყო. 17. აჰა. ო, ჩემბრალი. ფაიტა. 18. ძალიან ხო. ხო ცოტა შემოკატო. ხო, აი ხათან ვიცოდი რა ქნა. ლევა. ხათო. ლევა. აი, თქვი იმას. რა უნდა თქო? აი, აღება ნახე ჩვენი და დამოტყოველი რა. ხო, მარაომი, რატო გეჩი? მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომელიც შეძენა შეიძლებათ ნიკოლასა და ლიბრეს ქსელებში. კაბისა ყველა საახალწლო უფრას მოუხდება. აქ ერთზე როგორ ვარ? 1-0. ბადაჩაიყო. კი, როგორც გინდა ისე. აა, ბადაჩოკვე აღარა. ხო. აძინო. ჰე. არა, შოთ, არა, შოთ, არა. გადა ჩვენი აი ოდი აბა რა ბრავო შეკენაცვალე მოდი მოდი რა მოდი მომეცი ახლა დანახული უეჭოდი არა იკითარ დაეცა შიგრი დაეცა აი ნახე მომეცი ახლა უეჭოდ ვიცა ახლა აუტია აი კავერა ახლა ეგეც ბაკიდან ჯარო ბურთია ეგა მომე ეს ისე ადრე არა. როგორ ჯანო, აბატო უეჭველი დავინახე რომ დავარ. აი, პროსტა მოდი და ნახე რომ. აი, მომი. როლანდ გაროსზე როა, აი, ეს არის გოლი. რო. აი, ხას, ნახე. ბიჭო, აი ეს არის. ბიჭო, ხას, ახას რო დაეცეს, ეყრება. აი, ბიჭო, აი ესე დაეცა ბავშვი ბიცო. აი, ეხა ბავშვი ბიცო. არა, მათყვება რა, გეუნე მაგრა და. არა, შეცპორისტა ხარ და არ გაჯერა ხო. არა, ხო და ეს იმენა დიდი. აი, კამერები ჩართულია. ანგარიში. ტრინო. ტრინო. შუბი დამიბრუნე. არა, გადაგდება მოდი. ანგარიშ 4-0. 3-0, ოდო 4-0. დი 4-0. ბადაჩა აღარა რა ბადაჩა 2 საათი თამაშობ შე. ეს ვინარს თო. აა. მოკალი. უკუნდა. სიცა რა ზდო. დარჩი, დარჩი, მარჩი. Пять.
Цинца აქ უფრო სირბილი არ იცოდი. Цинца შენ ძველი თახაცა იქნები აი ფორმაში. ეს სამიანოში. სამიანოში ვარდა და. მოდი ძალ მომს. მოვედი. კა. აუ შენ გადადიოდა. იატაძი. მოდი უკან, უკან მოდი. უკან მოდი. აი გიჩის და. ვა! ვა! როგორ ვერ ახტი ასე. ოქსიეთ. შენი უჯანო. მოვიგონე რა. დაგო. 4-3. ზემოთ მაინც დააყენე, მოხდება ეს ისე რა გამოვიდა. 4-3? ბიჭო. ხელა რიპი მაგავსტი. ლაუშ. ასები აღარ. ვა, ეს მე რომ ხელი ფოთოლი მოდი, სიცა ეგ ძალიან ძნელია, მაგრამ ბავშვი გიზა. 6-7. ხოდი. ხოდი. ეგ გონია ვარტივია, რა ეს შენი, საიკალოს. შოთი. შენის. 6. 4. ბრავო.
სიმურტი გაუკეთე. ბოლო დაჟდა ხაზე. მედი რა ითამაში, რა შუნინიო პარამ ბუკან ვახლებ და მიმელები. მედი ვენახე შეჭი. ოპაზე. თამაში რა. დავითავრო აფეხა ვარ შეჭერ მან რა იათავიღო გიჟია ეს. ითამაში ნუ ლაპარაკო მოიგე მე რა ლაპარაკი რა შეჭემა რა. ფუიო. აგიგდე? ეგ არის რა რაღაც აი მე. ხაზი იყო ესეც. ერიო. ერთი ერთი. ვაიმე. მოდი! დაიკიდე ბებერო. შენიშო. ვაიმე რა ცუდადგა. ვაიმე, გადავედი, რა ცუდად გადავედი, ნუ როგორ ვიკლებ ახტომას რა. ჩოთ. ჩანო, ჩოთ. ვაძის. არა, გავძურე. უბრალოდ ეგრე ჩანს. ბრავო. არა, სპაკაში, კაი, სადა რასწია, სკო კარგად თვი. დიახ, კაჩი ბროა, გადავედა თავს. უკან გადავაგდე. აბა, მიიქე. აბა, მიიქე. ხადათი. ა მესამე. აი, შენი. მეოთხე მესი, მეოთხე ჯოთამ. დათა, ოპ. ეგ არის, რა ეხა არ დაიწყო წორი. ოდ, ბადრა გადავიდე. შიტირი აიძი. აუტი, აუტია. ეს რა აფთია კრემში მოხდი. ეს პესტილებში. 4 1. ოდიგენში უა. ოდია. აფეთი უკო დაეკიდე. მინდა დაკი. აკავა. უკა. არა, აი მა. როგორი აიწევდა არა და ქვემო ჩადი ხარ მაგდროს. სიც აი ხოგონ უნდა იცოდე და წკა ქვემო თვიდი ხარ. 2-2 იყო და რო. ერია, ბიჭო. რა? 2-2 იყო და. არა, არა, 5-5. რა, არა, 2-2 იყო, 2 თროს ვიგებდი და 2-2 გახდა. არა, არა. როგორ არა ჯანი 2-2 2 1 ვიგებდი ან 2? არა, პირველი ეგრე 2 ამას. 2 გააფუჭე. 2-2 ვიგებდი, ჩოთი. დადვა. გაი მე რა ვნახო თუნდაც. პიატრი. ვიჭერი, აუკელშო. ვიჭერი ხა პიატაძინა და პიატრიოზე. როგორ 2 აბა 2 როგორ 2-2 ჩვენ მე ვიგებდი, ჩოთი 2-ის. ხო. ვაფშე 2 არ ჩადი. დადვა, კაი. უკა. გაი მომე რა. შეატრი. დაიწყო რა? ო, თორე გადადიოდა. პიატრი. ჩანაფი ხო და ამო.
ჩაო. ელა, ნელა, ჯანო. აი ჩიდი. ეს ხა რა. ეს ჩიდი. აუ, იო, ეს მაგაჩი. ეი, გარე, გარე. გადას. აი, სულ და ჩალა. ოდი. ყოიმი. ეს ის რომ მოასწრებ. ეხა თუ ამხელა აუტ. აუტ. ეხა აუტი, აუტი. აუტი იყო აუტი. ნა. აუტი. ნახე, ხაზი სად არის? არა, აუტი იყო, იქ თეთრში ჩიქეთ ჩავარდი გახსენე. მე მანქანა ეგრე ვერ ხედა. მე უნდა მიხვი და დახედო, მაშინ მოიწო ჩავარდი. ოი, ოი. შეში და შეს. შეში თუთ. 6-ით 5. 5-ი? ხო. გადაგულოთ ვიდეო, ტიპის რომელი იმედი. აი, ნე, გადაგულოთ ისე. არა, აი. აუ. რა არის? ხო. კილომეტრია. არა, ეს პროგრამაზეა გადავა. ესე ასე მოდო. აი, დავა. მარტო ვიდო. ჰა? ტიპი. ნი ზურვა იქი ჯობია გაშინ. აი. იქა. ხარი. რა, ეს ხარი ო? შვილით ეს მაგაჩი ძილები მო. ხარი? ეს კი მუხს დავახვეთ, ბლა. შვილით ეს. ეგაზე, ეგ არ უნდა, აი მე თვითონ მიკითხოლა. გვით 6. აი, ამიტომ გა. ამის რა? დიდი აბა. ერთად. არა, დიდი მაგრამ აი რა მარდება უი 7 რა მომე უკვე გადავარდი თუ არ ვაიც აი ჩავარდნი იყო როგორ არ გადავიდე ამასაც აი წა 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 ხო და ისე აი რა ნაცვა რა ვარვა შეპეცი რა ვაიმე ეგარი გამოიღე მოდი ეგარი დამოიღე რა ცხრა? რავი, ეს მარეგულა გადმოგდა. აღმართა მოიმედა. ომე. აა! ოდი. შენგენა, შენგენა წოდრიალა. აბა დათო. აჟა. ოდი ხა? ათი ცხრა. შენ დისი ტელიმო. არა. ატარა. ეგარი. აი ისი ორაო. მე არა თავში. აა ორი. აი მესამე და ვსი. მესამე. აი ცხრა. ორი ორი წერტია? კი. ორი წავალე თო. ატოველი. აუ. ოდედა მომიტყა. 1-0. რა ის ოცვადი რა. ვიცი ტესტი თამა. ადა აქვს რა. ჩემი. ნერო.
ერთი ორი ერთი ეხა ისე ვაგებ შოტი რო არ არის უფრო მაღალი სამი ერთი ცოტა თუ უფრო ამი აი ვლაპარაკო მოხედა შოტ პრიად ჩემ ახალი წელიწადის არ ვილაპარაკო ის მუჯი არ შეჩეკი იგი გასართობად ამოვდი აუთ პრიად 4 ილაღე გამიკეთე. და ბრაზილიაში. რა გიდებს და. კოჩი დამიჭრის. 4-1. ვაიმე. აი, ფასტები და იმით. მიხვდი რას გეუნები? აი, ან სანტიმეტრს მოი. განსხვავება ისე რომ მე ვეღარ ვხვდები. აი. 5-2. ჯანიც პრინციპში აქედან მოდის აქ. მე პოსტო ვეღარ ვიწერ, უკვე გაზეთი. ვეღარ. 5-2. შოთ. ედვა. ოდი ბარი მოდი კაცო არ მეზარება რატო გაუსვი იმას ხელი რატო გაუსვი ბიჭო ხაზი აგერ მოდის დაიცა 2 მეტრის უკანში არა გადავიდე მე რა ხარ ეს ხაზი გაუსვა აუნახე არა ესე გაუსვი ბიჭო არ არის ეგრე ეგ არ ითლება აი 6-4 ხე ის ნადალი ფედერერის 6-თა 6-4 რა 4 ეგრე აი 6-4-ია რა შოტი იყო 5-4 იყო რა ვინი ესენი იგივე ისინი ხო არა ეგ ის ხუთი როსკორო აჩი პარო იყო საკა არ დამამთავრებინებ დამთავრებს ის ო გაიტი რატო მოდი გაიტი აქ ხარ შემოსული და ე აგე ფეხი არ არის მე იგი მე ეს ვინაა ბიჭო თო აი ვინაა აი რა გამორბიხარ აქ გამორბა მესაჯი მაში ვაიმე. აიმე. წინცა. ვაიმე, შეიძლება დაარჩი. და დაარჩი. ოღო, გუთიო. აх, შოთ. ეგ შენ უნდა იგზო, მე ხო ვიცოდი. მაგრამ მე მივქარე, მაგალი უნდა მეწერო დრო მოგვიდა. შოთ. რა 4? რა 5 იყვნენ და რა. გადაო ბჭანო. 8 5 ماشي. 8 5 ماشي. 8 5. აი. ერთი ჩი. ვაი, მაგა თამებდო რა. მე და გადაგვიდა. ვაშვი ერვეიცი რა ხტე ბიჭო მაგას ეგ არის ყველაზე კამფეტი აგერო ბიჭო ვერ გავხდები 100 ხელი ვითამა მოგტი შეჩემო ვინა ავხტე კაი 9-8 8-8 ავხტე შეჩემა გადააგდე რა არ დაიწყო მოვიდა აბა, ახტი, ახტი. გადა. ახტი. შენაცვალე. ახტი. 9-8. იმიტომ გადმოვიდნენ. ნუ იკლებ მაგ, მე შევა მოვიკლო ჯანი აღარა მაგ.
შენ უიკლებ მაგას. ახტო მას. გადა. მომდა გავატა. ეხლა გადა. ვარდებოდა. ეს ნენე, ეს არის რაც გიყვარს რა ფეხბურთში ადამიანს. ესეთი აქტიური შვებულება, აქტიური როგორ თქვა. ეს არის ადრენალინი, ნახე რა რა სამოთხეა. კაც შვეიცარიაში ეგონება თავი და აგერვარ თბილისის ზღვაზე. ხო და ბიჭები, ეს კაია, ნუ ამ ესე რომ შეუძლია დილას ადგნენ. საახალწლო დღეებში ვარჯიშონ. ჯანოს ამდენი გაუწდა ეხა და ფორმაშია? კი, მაგრამ თამაშობს. კალიასავით არის. თანს მაგისა თამაშია ეფერება ბორც. ძალიან ხდება.